Хмауриани фильмы შემდეგ რეჟისორი შოთა კალანდაძე ახალ სურათს იღებს. Кинолекси როგორც რეჟისორი ამბობს, მისი საავტორო ჟანრია და უკვე რამდენიმე თვეა სწორედ ამ სტილის ფილმზე მუშაობს. Სოფლიოში ტენდენცია გადაიღო ილუსტრაცია კინო ლიტერატურის. Ანუ ლიტერატურაა წამყვანი კინოში. Ара, ეს არ არის кино, ჩემი აზრით. Кино არის ის, სადაც кино ენით ხდება. Ай, მაგალითად, кино არის Чарли Чаплини, кино არის Параджано, кино არის Пазолини. Режиссёрის მიზანი ფილმში ისტორიული კადრების აღბეჭდვა. Მისი ობიექტივი ცნობილი ხელოვანების მუშაობის პროცესს ახავს. Мхатრები Эдмонд Каландадзе, Зураб Нижарадзе, Коля Канделаки, Джемал Шаншияшвили და Мераб Бердзенишвили რეჟისორს კამერის წინ მუშაობაზე სიამოვნებით დასთანხმდნენ. Зураб Нижарадзе ერთ-ერთი იმ ხატვართაგან, რომლის ხელოვნებაც მხატვრულ დოკუმენტური ჟანრის ფილმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. Ბატონი Канделაკი, Эдмонд Каландадзе, Джемал Шаншияшвили და რაში მდგომარეობს ის, რაც გვაერთიანებს. Ам Первый доминирующий интерес пластика, швинс, магазин, мушаупсхо, а рис пластика, да, ара, рагат схва. Нахе фрагменты были магалтат. Рамометона, харисхи, фотографии, гамосахулебис, титаны пластика, амозраупис, раз, шедис, сорет, аям, ганумеореблубаши. Лика Кавжарадзе დღეს კამერის და მხატვრისთვის ერთდროულად პოზირებდა. Მისი დახალგაზრდა გოგონას განსხვავებული სილამაზე ტილოზე მხატვარმა ზურაბ ნიჟარაძემ ასახა. Არაჩვეულებრივი მხატვარი ზურა ხატავდა. Ну ის ცნობილია აბსოლუტურად მთელ მსოფლიოში. Მას ეძახიან ზედმეტ სახელად პიკოს. Ის სხვადასხვა ჟანრში ხატავს, სინთეზი მოხდა, ესეთი კინო და თანაც პოზირება. Ну, ძნელი, ეს როგიცად რო ადვილი არ იყო, ცოტა ნერვიულობაც ჰქონდა. Ცირო, მაგრამ ყველაფერი კარგად ჩატარდა. Ყველაფერი იყო ჰარმონიულად შერწყმული ჩვენი გადაღების პროცესი და რა თქმა უნდა, არანაირი დაძაბულობა არ ყოფილა. პირიქით ძალიან კარგად ვიმუშავეთ ერთად. Როდ ცოტა სხვანაირად არის სახატულის, ანუ სხვა თვალით შეიძლება შევხედოთ ამ ნამუშევარს. Როდის დაამთავროს ფილმზე მუშაობას წინასწარ განსაზღვრული არ აქვს, როგორც რეჟისორი ამბობს, კინოლექსი მაშინ დასრულდება, როცა ყველა მხატვრის ინდივიდუალურ ხედვას სრულად შეისწავლის და აღბეჭდავს.